Da, adleven საშუალებას ენა აირჩიონ, დროის მონაკვეთი აირჩიონ, დილის საღამოს სესიებია, როდის ურჩევნიათ და აზერბაიჯანულ ენაზე იყო უმეტესობა ორსულებისთვის მიწოდებული ეს მარნეულსა და ბოლნისში. თავისებურებები ყველა რაიონს აქვს და იმ რაიონის თავისებურებაც გამოიკვეთა. Შემდგომ გადმოვედით თბილისზე, რომ სხვადასხვა რაიონების გაკვეთილები მიგვეღო მაქსიმალურად, რომ გწოდნოთ და პროექტი ყველაზე უფრო ეფექტურად როგორ დაგველაგებინა. Გადმოვედით თბილისში და დაგვხვდა სრულიად განსხვავებული სიტუაცია. Იქ თუ კომუნიკაციის პრობლემა დადგა, არა ენობრივი, არამედ ინტერნეტთან წვდომა, ინტერნეტ ტექნიკური პრობლემები. Გარდა ამისა, ძალიან ისეთი გენდერული განსხვავებაც გამოიკვეთა, იმიტომ რომ ინტერნეტთან წვდომა უფრო ჰქონდათ ოჯახში მამაკაცებს, ამიტომ დროის თვალსაზრისით ითხოვდნენ საღამოს, რომ უნდა დალოდებოდნენ მამაკაცების სახლში მოსვლას, ამიტომ სხვანაირად დალაგდა. Თბილისში ინტერნეტთან წვდომის პრობლემა მხოლოდ დაკავშირებულ ორსულთა 2%-ში დადგა, დანარჩენებთან ეს პრობლემა არ იყო, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამ პრობლემის შემოვლის გზაც არსებობს იმ ქალბატონებს, რომლებმაც გამოთქვეს სურვილი, მაგრამ ინტერნეტთან წვდომის არქონის გამო ჩართვა ვერ შეძლეს, ჩვენ ცალკე დავუკავშირდებით და გავაკეთებთ მათი ინტერნეტ კავშირით უზრუნველყოფას. შენიერი, გავაგრძელებთ ამაზე საუბარს, ხო, თინათინთან გადავა. მაინტერესებს ეს საკონსულტაციო სესიები რა ინტენსივობითი მარტივად ძირთად აი რა სახის ინფორმაციას იღებენ და რა სახის კითხვები უჩნდებათ მათ ყველაზე მეტად ვთქვათ ამ პერიოდში კი ყოველას ყავს თავისი გინეკოლოგი ხო ვისთანაც დადის კონსულტაციაზე მაგრამ ალბათ ყველაფერს ვერ ასწრებ რაღაც კითხვები მაინც გრჩება თან ეს რაღაც შუალედებით ხდება ხო ანუ რა იგრძელით ამდენად საჭიროა ეს ყველაფერი ქალებისთვის თავისთავად დავიწყებ იმით რომ ეს სესიები არანაცვლებს კონსულტაციას ეს არ ნიშნავს, რომ მათ სამედიცინო მომსახურება აჭირდებათ, ან შემცირებულად ჭირდებათ. ის სივრცე, სადაც ისინი იღებენ ანტენატალურ მეთვალყურეობას გადიან, რა თქმა უნდა, კვლავ აქტუალურია. Თუმცა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მშობელთა სკოლები
თავსოფლიოში და მათ შორის საქართველოში, სადაც მეტი დრო ჭირდებათ გარკვეულ საკითხებზე სასაუბროდ მშობიარობისთვის მოსამზადებლად და ეს კითხვები მუდმივად ჩნდება. Და სწორედ აი ამ სივრცის, ეს სივრცე შეიქმნა, სადაც არის საშუალება, რომ პირდაპირ მიიღონ კვალიფიციური პასუხები იმ კითხვებზე, რომელიც დამატებით შეიძლება გაუჩნდეთ, ვთქვათ, დროის კონსულტაციას რაღაცა განსაკუთრებული დრო აქვს და ეს არის მშობელთა სკოლის, ასე ვთქვათ, ვირტუალური ვარიანტი. ძირითადად სესიები არის 2 საათიანი, როგორც აღინიშნა, კვირაში რამდენიმე ჯერ ტარდება, არის სხვადასხვა დროს, რადგან იყოს ხელმისაწვდომი ყველა ორსულისთვის და არის კითხვა-პასუხის რეჟიმი, არის ხოლმე მცირე საუბრები. Ისე რა, ვთქვათ, თემა, ერთი საუბრის თემა თუ რადგანაც ბევრია და სხვადასხვა ინტერესები აქვს, თუმცა ვადის მიხედვით ვცდილობთ, რომ დავაჯგუფოთ ორსულები, სადაც გარკვეული ვადის ორსულები ხვდებიან და შესაბამისად არის კითხვა-პასუხის რეჟიმი და იქცლება საშუალება, რომ ამ თემის ირგვლივ თქვათ, მცირედ ვისაუბროთ და შემდგომ უპასუხოთ ყველა იმ კითხვას, რომელიც ჩნდება. კითხვებს რაც შეეხება, კითხვებიც, რა თქმა უნდა, სხვადასხვაგვარია, თუმცა ინტერესები, აი განსაკუთრებით COVID-ის პირობებში არის თუ არა საფრთხე, რამდენად საფრთხის შემცველია თავისთავად აღნიშნული ვირუსი, ამის შესახებ უფრო ცოტა ვსაუბრობდით, მაშინ, როდესაც მეტად ეს იყო ძირითადი თემა, თუმცა ნებისმიერ სხვა საკითხები, როგორც არის ყვება ორსულობის დროს, მშობიარობისთვის მზადება, მშობიარობის ეტაპები, პოსტნატალური მოვლა, ახალშობილის მოვლა, პრინციპში ვეხებოთ ყველა იმ საკითხს, რომელიც მათთვის აქტუალურია. Თაკო, თითო ორსულს ალბათ აქვს ერთხელ ეს შესაძლებლობა, რომ ჩაერთოს სესიაში. დიახ, ეს ამ პროექტის ფარგლებში ერთხელ ჩართვის შესაძლებლობა აქვს, თუმცა უკვე ჩართული ქალბატონების მნიშვნელოვანი ნაწილმა გამოთქვა სურვილი და კითხა კიდევ როდის დაგვიკავშირდებით, რომ ჩავერთოთ. თავისი სპეციფიურობა ამ პროცესს მოყვება. ანუ ეს არ არის ერთ-ერთზე ექიმთან ურთიერთობა, ეს არის ორსულთა ჯგუფი, რომელიც ერთდროულად ესაუბრება. სადღაც დაახლოებით 25-დან 30-მდე არის მაქსიმალური რაოდენობა. თან გამოცდილებას იზიარებს სხვას, რა კითხვებია, რა პრობლემები აქვს, რა უხარია, ხო, ანუ ეს არის, იმიტომ რომ ზოგჯერ არის ხო მე რო ორსულს რაღაც თავისი წარმოდგენა აქვს, თავისი ცოდნა აქვს და კითხვას არ სვავს, იმიტომ რომ გონია რომ ეს ასე უნდა იყოს. ვიღაცა დასვავს კითხვას და უცებ ის გააკეთებს აღმოჩენას. უი, თურმე ასე ყოფილა. ამიტომ ჩვენ ვარ ძალიან თამამი იმ ხრივ, რომ ყველა ინფორმაცია, რაც ამ დროს მიწოდებული იქნება, იქნება მტკიცებულებებზე დამყარებული, სანდო და შესაბამისად ის რაიმე მითი თუ ცრურწმენა, რაც შეიძლება ორსულს ან რამე კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით კონდეს, ამ შემთხვევაში იქნება გაქარწყლებული. პლუს ამას თვითონ ეს ურთიერთობა ესეთი იძლება მაქსიმალურად პრივატულობის დაცვის, კონფიდენციალურობის საშუალებას, იმიტომ რომ ეკრანზე ყველა მონაწილე ქალბატონი უყურებს ექიმს, მაგრამ სურვილი თვითონ თავისით განსაზღვრავს ეკრანზე გამოჩნდეს თუ არა. აქედან გამომდინარე, ხო, მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არის კითხვები, რომელიც შეიძლება გაინტერესებს, მაგრამ რაღაცა მოსაზრებით არ არის. შეიძლება ვერც დაუსვა მე ან გინეკოლოგის ვიზიტის დროს, ხო, ამ ხრივაც შეიძლება რაღაც მორიდების, არ ვიცი, ესეთი ფაქტორები. აი, ესეთი ფაქტორებიც არსებობს. ამიტომ აი ეს ძალიან კარგ საშუალებას იძლევა. თქო, თქვენ თქვით, რომ გარკვეულ რეგიონებში იყო, თბილისშიც იყო, სხვა რეგიონებში, თქვა, სადაც ჯერ არ დაკავშირებია. თქვენ საქართველოს დაფარვას ვაპირებთ, მთლიანად ყველა რეგიონის, თბილისიდან გადავდივართ აჭარის რეგიონზე. ანუ შემდგომი ეს არის აჭარის ორსული მოსახლეობა, რომელიც უნდა ელოდოს ზარს დაავადება და კონტროლის ეროვნული ცენტრიდან და ყველა ქალბატონს მიმართავ, რომ გამოიყენოს ეს შესაძლებლობა და ჩაერთოს მაქსიმალურად, იმიტომ რომ მათ ვინც გამოიყენეს, ნამდვილად ძალიან დიდ კმაყოფილებას გამოთქვა. თქვენ ალბათ ხვდებით, ხო, ორსულებს ამ შეხვედრებს ფარგლებში. გარდა თქვენს გარდა სხვა მე ან გინეკოლოგებიც არიან და ახლობით რა ჯგუფია ეს რამდენი ადამიანი? სხვა თქმა უნდა, დიდი ჯგუფია მე ან გინეკოლოგების ჩართული და ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში მუშაობს 9 ან გინეკოლოგი, რომელიც სხვადასხვა
როის მონაკვეთში ხდება და ესეც პრინციპი წინასწარ გაწერილი აქვს თქვენ, თუმცა ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. ალბათ თქვენთვისაც ძალიან საინტერესო რაღაც სხვა კუთხით შეხვედრა, ანუ რაღაც ახალი პრაქტიკა ინერგება და ალბათ ამ ხრივას თავად ექიმებისთვისაც რაღაც საინტერესო პრაქტიკა. ძალიან საინტერესო პრაქტიკაა ნამდვილად, იმიტომ რომ ეს არის კიდევ ერთხელ ამობი მტკიცებულობებზე დაფუძნებული ინფორმაცია, რომელიც მუდმივად განახლებადია დღევანდელი პანდემიის პირობებში და ასე ვთქვათ, ჩვენ ვცდილობთ რომ მიყვეთ ამას და განსაკუთრებით აი ეს კითხვები, რომელიც მათთვის აქტუალურია, მეტი დრო ხდება მათთან გატარების თვალსაზრისით და ის საკითხები, რომელიც მნიშვნელოვანია, ესე წამოიწევა და გათვალისწინებული ხდება შემდგომ ყოველდღიურ პრაქტიკაში. წარმატებებს გისურვებთ და ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენი ეთერიდან ვინც არის ცოტა ამის შესახებ უკვე მიიღო ინფორმაცია და დაელოდებიან ის ფეხბურთის ორსულები ზარს ნამდვილად ძალიან კარგ პროექტში რომ ჩაერთონ.